თანამედროვე ადამიანის მანქანის თანამედროვე. ხშირად ულტრა თანამედროვე მოდელები აინტერესებს, მაგრამ არიან გამორჩეული ადამიანები. ავთო კახნიაშვილი, პროფესია იურისტი, ჰობი ძველი მანქანების აღდგენა. აუ რა პრიანია. ეს არის 1953 წელს გამოშვებული მოსკვიჩი, ეგრეთ წოდებული ოპელ ჭიჭიკო. ამ მანქანის პერსპექტივა ესეთია, თუ მექნა საშუალება და ხელი შემიწყო სხვა გარემოებმა, ეს ნაწილი მას მოცულდება აბსოლუტურად. ეს დადგება თანამედროვე მანქანის ძარას რო უძახიან, რამას. Ну, сколько я наш Рома онда, но карго сеймонот это чем хелит мне агаден да асе дгомаробаш кидлоп хоме манканес. Да мне როგორ чем хелит, ман рам дгомароба да мимқавт, аро чегилет дихилот. Арсебос ძველი მანქანების რამდენიმე მოდელი, რომელიც ახალზე მეტად ფასეულია. ისინი შეიძლება სამუზეუმო ექსპონატად ჩაითვალოს. ეს კი Opel Olympia 1938 წლის იშვიათი მოდელი. ამ მანქანით მისი მფლობელი ქალაქში ხშირად მოძრაობს. Ай, ეს გახლავთ 1935 წელს გამოშვებული Mercedes-ი. უბრალოდ რაც მისგან გადარჩა და რაც მე ჩემი 3 წლის შრომის შედეგად აღსდგა იმპროვიზაციის სახით, იმიტომ რომ ბევრი ნაწილი შეცვლილი აქვს ამ Mercedes-ს. ყველაზე სასიამოვნო ამ მანქანით ღია მდგომარეობაში მგზავრობა ქალაქის სხვანაირად ჩანს. დადებითი ემოციებია. Ერთგან სულიერ ყოველთა თუ თანამედროვე წყופיლი იყო და ნუ ხა მაინც ძველი ავტომობილია. გვახცეთ კიდევ ჩემთვის აი ყველაზე სასიამოვნო ესეთი ფერი შევარჩიე, გაუშლელი, ანუ მუქი იასამნის ფერი. ავტომოყვარულების თქმით, მანქანის მოდელი მისი მფლობელის ხასიათს გამოხატავს. ა? რაკაცია? ქალია უფრო სწორად. ამ მანქანას განსაკუთრებით გისურს ამზადებ. ამას ხსურბეზა დავტოვებ. პეტრო მანქანებს არამარტო მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში, არამედ დღესაც სიამონებით მართავენ. ამ მანქანებითაც კი შეიძლება თანამედროვე ტემპს აუყვეთ.